საღამომშვიდობის ეს გადაცემა აგროსექტორი, მე კი მისი წამყვანი ჟურნალისტი მარიამ სოლოღაშვილი ვარ. რეგიონების ეკონომიკური განვითარების რედ პროგრამის ფარგლებში დღეს ჩვენ სოფელ წილკანში არსებული ნიადაგის სამეცნიერო კვლევითი ლაბორატორიის შესახებ ვისაუბრებთ, რომელიც დღეს სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის წარმომადგენლებთან ერთად გახსნა. დღევანდელი გადაცემის სტუმარი კი იქნება სწორედ ამ ლაბორატორიის ხელმძღვანელი გიორგი ღამბაშიძე. საღამომშვიდობის გიორგი, ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი, თუმცა ვიდრე დავიწყებთ საუბარს, ნახოთ სიუჟეტი. პირველად მცხეთის მუნიციპალიტეტის სოფელ წილკანში ნიადაგის სამეცნიერო კვლევითი ლაბორატორია გაიხსნა. ლაბორატორია სრულად პასუხობს იმ თანამედროვე გამოწვევებს, რომელიც დღეს მსოფლიოს წამყვან ლაბორატორიებშია დანერგილი. ლაბორატორიაში პირველ ეტაპზე ქვეყნის მასშტაბით მხოლოდ არაკომერციული კვლევები ჩატარდება, რაც ნიადაგის დეგრადაციის წინააღმდეგ პრევენციული ღონისძიებებისთვის უმნიშვნელოვანესია. პროფესორ ივანე სარიშვილის სახელობის ნიადაგის სამეცნიერო კვლევითი ლაბორატორია მინისტრმა ლევან დავითაშვილმა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მეცნიერ თანამშრომლებთან ერთად ოფიციალურად გახსნა. მინისტრის განცხადებით, აღნიშნული ლაბორატორია უმნიშვნელოვანესია ქვეყნის მასშტაბით არსებული ნიადაგის ნაყოფიერებისთვის და ეროზიების შესამცირებლად. გაიხსნა სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ძალიან მნიშვნელოვანი ლაბორატორია აკადემიკოს ივანე სარიშვილის სახელობის. ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა იმისთვის, რომ ჩვენ სწორად წარმართოთ ნიადაგის კვლევა, იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ ერთის არსებული ნიადაგების ნაყოფიერება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვიზრუნოთ ნიადაგების ნაყოფიერების აღდგენაზე, იმისთვის, რომ საქართველოში სოფლის მეურნეობის განვითარება ეფუძნებოდეს მდგრადი განვითარების პრინციპებს. სოფელ წილკანში არსებულმა მრავალფუნქციურმა ლაბორატორიამ ფუნქციონირება ეტაპობრივად 2015 წლიდან დაიწყო. გახსნიდან დღემდე ლაბორატორიაში ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონებიდან აღებული მიწის ნიმუშების შესწავლა თანამედროვე აპარატურით ხდება. შედეგები კი ფერმერებამდე და დაინტერესებულ პირებამდე დასკვნის სახით მიდის, რაც აგროსექტორში მომუშავე პირებისთვის საქმიანობას უფრო მარტისა და ხელმისაწვდომს ხდის. სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორის ლევან უჯმაჯურიძის განცხადებით, ნიადაგის სრულყოფილად კვლევა უმნიშვნელოვანესია ქვეყნის სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. სრულფასოვანი კვლევა კი სწორედ თანამედროვე ტექნიკის დახმარებით არის მიღწევადი. ნიადაგური მენეჯმენტის სწორად დაგეგმვა მნიშვნელოვნად განაპირობებს სასოფლო სამეურნეო კულტურების პროდუქტიურობის, ასე ვთქვათ, ამაღლებას. გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან ბევრი ფართობები საქართველოში დეგრადირებულია არასწორი ექსპლუატაციით ნიადაგურ კვლევას, სწორედ ამ კუთხითაც უმნიშვნელოვანესი ყურადღება უნდა მიანიჭოს, რომ არაფერი ვთქვათ, ნიადაგის განოყიერების სისტემების და ნაყოფიერების ამაღლების ტექნოლოგიებთან მიმართებაში. ამდენად ახლად შექმნილი ლაბორატორია, რომელიც მრავალფუნქციურია, აქ ჩატარდება კვლევები მიძღვნილი, ასე ვთქვათ, დეგრადირებული ნიადაგების გაუმჯობესებასთან. აქ შესაძლებლობა მიეცემათ ახალგაზრდებს, სტუდენტებს, მაგისტრებს, დოქტორანტებს აიმაღლონ თავისი კვალიფიკაცია ნიადაგის კვლევითი მიმართულებებით, ჩატარდეს სადემონსტრაციო დღეები და რამსთავარია ამაღლდეს თვითონ ნიადაგის მოვლის კულტურა, რომელიც განაპირობებს, ასე ვთქვათ, ნაყოფიერების ამაღლებას და ყოველივეს ხელს შეუწყობს სოფლის მეურნეობის მდგრად განვითარებას, რომელიც აგრეთვე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისათვის. იმისთვის, რომ ნიადაგი ნაყოფიერი იყოს და მისი დანიშნულებისამებრ გამოყენება მოხდეს, აუცილებელია ის გაჯერებული იყოს როგორც მიკრო და მაკროელემენტებით, ასევე ორგანული და საჭიროების შემთხვევაში არაორგანული სასუქებით. თუმცა მიწის რაციონალურად გამოყენებამდე აუცილებელია განსაზღვროთ მისი შემადგენლობა და ნაყოფიერება. სწორედ მიწის შემადგენლობისა და ნაყოფიერების კვლევა არის ახლად გახსნილი ლაბორატორიის მთავარი დანიშნულებაც. სოფლის მეურნეობის სამინისტროს სამეცნიერო კვლევითი ცენტრის ნიადაგის ნაყოფიერების სამსახურის უფროსი ზაურ ჩანხსელიანი აგროსექტორთან საუბარში აცხადებს, რომ ბოლო 30 წლის მანძილზე ჩვენს ქვეყანაში ნიადაგის სიღრმისეული კვლევით არავინ დაინტერესებულა, რამაც რიგ რეგიონებში ნიადაგის დეგრადაცია გამოიწვია. თქვენი ცით რომ 30 წლის განმავლობაში საქართველოში ნიადაგების გამოკვლევა და შესწავლა ისეთნაირად როგორც ხდებოდა, არ ჩატარებულა. ერთადერთი პრეცედენტი ეს არის, რომ აი 2014 წელს გაიხსნა ეს ლაბორატორია, დაიწყო გახსნა და ახლა აი გავიხსენით დღეს, მოხდა მისი დაკომპლექტება სპეციალისტებით ყველაფრით და ჩვენ NASA-სთან ერთად აი მომავალ წლიდან ვიწყებთ ნიადაგების გამოკვლევას მთელ ტერიტორიაზე საქართველოში. ეს რა თქმა უნდა ეს წელიწადში ვერ მოხდება,
ალბათ 5 წლის პერიოდის განმავლობაში ერთი ციკლი დამთავრდება, მერე განმეორდება, სულ უნდა მეორდებოდეს ეს ყოველ 5 წელიწადში გამოკვლევა ხდებოდეს. ეს აპარატი არის მოლეკულური სპექტრომეტრი და ძირითადად ჩვენ ამ აპარატით ვსაზღვრავთ ნიადაგში სხვადასხვა ელემენტებს. ახლა ამ წუთას ისაზღვრება ნიადაგში ფოსფორის შემცველობა და არის როგორ იცით, ყველას აქვს თავისი შეფერილობა. ამ შემთხვევაში ფოსფორი არის ცისფრად შეფერილი, იმის მიხედვით თუ როგორი ინტენსივობით არის შეფერილი, შეიძლება იყოს უფრო ღია ან მუქი. ეს არის შედარებით ხო ღია ფერის, მაგრამ გვაქვს ხოლმე ისეთი შემთხვევები, როდესაც ძალიან მუქი შეფერილობის არის. ეს დამოკიდებულია იმაზე, თუ რა რაოდენობით არის ნიადაგში ფოსფორის შემცველობა. ეს მოძრავი ფორმებია, რომელიც არის შესათვისებელი, რომელსაც მცენარე ადვილად ითვისებს. რეკომენდაციას აძლევენ მე ჩვენი სპეციალისტები, თქვათ იმ ნიადაგში რამდენი არის საჭირო შევიტანოთ ფოსფორიანი სასუქები და საერთოდ როგორ შეიძლება მე ამ ნიადაგის გამოყენება ან მერი კულტურისთვის შეიძლება არა რაოდენობით შეიძლება შევიტანოთ საერთოდ სასუქები. გარდა ფოსფორისა ჩვენ შეგვიძლია განსაზღვროთ კიდევ სხვადასხვა ელემენტები, მაგრამ ძირითადად ჩვენ უფრო ამ მას ზევართ დამოკიდებული ფოსფორს ვსაზღვრავთ და ნიტრატულ ფორმებს, ეს არის NO3 და ამონიაკი, ეს არის NH4. ნიადაგის კვლევითი ლაბორატორია დაარსების დღიდან მონაწილეობს ისეთ მასშტაბურ პროექტებში, როგორიცაა FAO-ს თურქეთისა და სოფლის მეურნეობის ორგანიზაცია, ნასას მიწის დეგრადაციის შესწავლა კავკასიის რეგიონებში დისტანციური ზონდირების მეთოდების გამოყენება და ევროკავშირის გაერთიანებული კვლევითი ცენტრი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა უკვე საუბარს განვაგრძობ სტუმართან ერთად. გიორგი, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ ხართ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. გილოცავთ ახალი ლაბორატორიის გახსნას პირველ რიგში. რომ გითხრათ, რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ქვეყნის სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის აღნიშნული ლაბორატორიის გახსნა და თავშივე აღნიშნოთ, ეს იქნება თუ არა კომერციული დანიშნულების. აღნიშნული ლაბორატორია ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და მით უმეტეს ისეთ ქვეყნის როგორც საქართველოა, აგრარული მიმართულების ქვეყნისთვის, ვინაიდან სოფლის მეურნეობა დგას პრაქტიკულად ნიადაგზე, ნიადაგი არის წარმოების ძირითადი საშუალება, შესაბამისად მისი სწორად მართვა არის სოფლის მეურნეობის განვითარების საფუძველი. შესაბამისად, როდესაც ჩვენ გვაქვს მსგავსი დონის ლაბორატორია, რომელიც საშუალებას იძლევა, ჩვენ შევისწავლოთ სრულფასოვნად ნიადაგი და ვიცოდეთ, სად რა პრობლემებს ვაწყდებით ამა თუ რეგიონში და შესაბამისად დაიგეგმოს სწორად ესა თუ ის ღონისძიებები, რომელიც ხელს შეუწყობს ნიადაგის ნაყოფიერების ამაღლებას, ან დეგრადაციის შემცირებას, ან სრულად აღმოფხვრას, სადაც ეს შესაძლებელია და სახელმწიფომ განსაზღვროს სწორად პოლიტიკა და მიმართოს რესურსები, შესაბამისად, სად არის საჭირო რა სახის ჩარევა, რომ ხელი შეუწყოს სოფლის მეურნეობის განვითარებას ქვეყანაში. შეეხება იქნება თუ არა ეს კომერციული დანიშნულების, მაგალითად რიგით ფერმერს ექნება თუ არა საშუალება, რომ საკუთარი ფართობიდან აღებული ნიადაგი მოიტანოს, გადაიხადოს გარკვეული თანხა და ჩაუტაროთ მას ანალიზი. არა, სამწუხაროდ ამ მოსახურებას ჩვენ არ გავწევთ. შეიძლება ეს დადებითიც იყოს იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ მთლიანად ვართ კონცენტრირებული კვლევით საქმიანობაზე და ვახორციელებთ რა თქმა უნდა სახელმწიფო პროგრამებს, ასევე ჩვენ კვლევითი ცენტრის, სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის მიერ ინიციირებულ სამეცნიერო კვლევით პროექტებს, როგორც ჩვენ სასწრაფო სამდემონსტრაციო ნაკვეთებზე, ისევე მიზნობრივი პროგრამების ფარგლებში, დეგრადირებული ფართობების კვლევის ფარგლებში მაგალითად. შესაბამისად, ჩვენი ფუნქცია შემოიფარგლება მხოლოდ კვლევით საქმიანობით და შესაბამისი რეკომენდაციების მომზადებით, როგორც ფერმერებისთვის, ისე გადაწყვეტილების მიღები პირებისთვის. გასაგებია, არსებობს კიდევ ერთი ლაბორატორია სოფელ ანასეულში. რით განსხვავდება ეს ლაბორატორია ახლად გახსნილი ლაბორატორიისგან? ანასეულში მდებარე ლაბორატორია არის კომერციული მიმართულების, ანუ ის გასწევს სწორედ მსგავს ტიპის მომსახურებას ნებისმიერი დაინტერესებული პირისთვის, როგორც ფერმერებისთვის, ისე სხვა ორგანიზაციებისთვის, ვინც არიან აგრარულ სექტორში მოღვაწე. შესაბამისად, მსგავსი სურვილის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ფერმერებს შეუძლიათ, თუ კი ტერიტორიულად მათთვის უფრო მოსახერხებელია, მიმართონ ანასეულის ლაბორატორიას. ანუ გამოდის, რომ ახლად გახსნილი ლაბორატორია სრულიად სხვა მიმართულებით არის პირველი. დიახ. ჩვენს ქვეყანაში. ამ მიმართულებით მსგავსი ლაბორატორია მხოლოდ ერთადერთია, რომელიც ემსახურება მხოლოდ ნიადაგის კვლევას. კარგი. რა სახის სამეცნიერო კვლევები ჩატარდება აღნიშნულ ლაბორატორიაში და რამდენად იქნება ეს ხელმისაწვდომი შემდგომ უკვე ფერმერებისთვის? თქვენ ახსენეთ, რომ იქნება ხელმისაწვდომი, მაგრამ რა ფორმით?
ჩვენ გვაქვს როგორც აღნიშნე მიზნობრივი პროგრამები, რომელსაც ახორციელებს ან სამინისტრო, ან შეიძლება კვლევით ცენტრის უშუალო ჩართულობით იყოს განხორციელებული. შესაბამისად, მიღებული შედეგები ამ პროექტის ფარგლებში მიეწოდება ფერმერებს როგორც თქვათ რეკომენდაციების, ესე ბროშურების სახით, სადაც გაიწერება მიღებული შედეგების საფუძველზე რა სახის ღონისძიებები უნდა გაატაროს ფერმერმა, რა ტიპის გაუმჯობესებაა საჭირო და თქვათ რომელი ტიპის სასუქები უნდა იყოს ამა თუ იმ რეგიონში ან ამა თუ იმ კულტურის ქვეშ გამოყენებული, რა არის ძირითადი შემზღუდველი ფაქტორი თქვათ ამა თუ იმ კულტურის მოსავლიანობის შემცირების და ასე შემდეგ. ცნობილია, რომ არსებობს ნიადაგის როგორც ქიმიური, ასევე ფიზიკური კვლევა. აქ ამ ლაბორატორიაში ორივე სახის კვლევა იქნება, ხო, ალბათ განხორციელებული და რამდენად თქვათ ის ტექნიკა, რომელიც თქვენ გაქვთ, ნამდვილად არის უახლესი, რამდენად პასუხობს ამ გამოწვევებს, რომ ყველა მოთხოვნა დააკმაყოფილოთ, რაც დღეს არსებობს ქვეყანაში. საბედნიეროდ გვაქვს მაგის ფუფუნება დღეს, რომ ჩვენ გქონდეს ისეთი აღჭურვილობა, რომელიც დღეს აღიარებულია და საერთაშორისო სტანდარტებს სრულად პასუხობს და შეგვეძლია სრულფასოვნად შევისწავლოთ ნიადაგის როგორც ფიზიკური, ისე ქიმიური თვისებები, რომელიც ჩვენ მოგცემს საშუალებას, რომ გამოვიტანოთ შესაბამისი დასკვნები და შევიმუშაოთ ის რეკომენდაციები, რომელიც საჭიროა კონკრეტული ნიადაგის სწორად მართვისთვის. 2015 წლიდან უკვე ფუნქციონირებს ეს ლაბორატორია, მიუხედავად იმისა, რომ დღეს ოფიციალურად გაიხსნა. ალბათ გაქვთ უკვე გარკვეული ტიპის შედეგები, ხომ? თქვენ საქართველოს ტერიტორიაზე, სხვადასხვა რეგიონში ჩადიხართ, სადაც იღებთ ნიმუშებს და შემდეგ იკვლევთ. ამ მიმართულებით რა პრობლემებია, ვთქვათ, სად არის პროგრესი, სად არის რეგრესი და როგორია დინამიკა? დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ ფუნქციონირებთ, ანუ ეტაპობრივად, რა თქმა უნდა, ლაბორატორია სწრაფად, ასე ვთქვათ, აშენებადი და მოწყობადი არ არის მოგეხსენებათ, შესაბამისად ჩვენ თავიდანვე დავიწყეთ საველე კვლევით სამუშაოები და ძალიან ბევრი კვლევა ჩავატარეთ როგორც აღმოსავლეთ, ისე დასავლეთ საქართველოში. კონკრეტულად ქონდა დამლაშებული ნიადაგებთან დაკავშირებით კვლევები სიღნაღის მუნიციპალიტეტში, ასევე ქონდა მჟავე ნიადაგებთან დაკავშირებით კვლევები ზუგდიდის მუნიციპალიტეტში. ეს რო შედარებით უფრო ფართო მასშტაბიან, რომელიც მოიცავდა თქვათ ათასობით ჰექტარს. ამჟამად ვახორციელებთ უფრო ფართო მასშტაბიან კვლევას, რაც მოიცავს საქართველოს მთლიანი ფართობის, ასე ვთქვათ, ტერიტორიაზე ნიადაგების საერთო მდგომარეობის შესწავლას, რომელიც ხორციელდება ევროკავშირის და FAO-ს რეკომენდაციების შესაბამისად, რაც მიმდინარე წელს მოიცავს 20,000 ჰექტარს. საკმაოდ დიდი ფართობია, რომ გითხრათ შედეგები როგორია ამ მიმართულებით. ჩვენ მუდმივად საუბრობთ იმაზე, რომ იმის გათვალისწინებით, რომ ხშირია გამოყენება სასოფლო-სამეურნეო მიწის სავარგულების, არ ხდება მისი გონივრულად გამოყენება, განმოყივრება შესაბამისად და ნიადაგი მიდის დეგრადაციისკენ. თქვენ რა დასკვნები გაქვთ? სამწუხაროდ გვაქვს, რა თქმა უნდა, ფართობები, სადაც მდგომარეობა არც თუ სახარბიელო გვაქვს აუცილებელია ჩარევა. პირველ რიგში ძალიან ბევრია დამოკიდებული, რა თქმა უნდა, იმ ფერმერებზე, ვინც სარგებლობს უშუალოდ ამ ფართობებით, ვინაიდან ისინი არიან უშუალოდ ჩართული იმ ნიადაგის, ასე ვთქვათ, ყოველდღიურ მოვლაპატრონობაში, შესაბამისად, მათზე ძალიან ბევრია დამოკიდებული თუ როგორ იქნება ამ ნიადაგების ბედი სამმოვლოდ. რა თქმა უნდა, სახელმწიფოს მხრიდან არის გარკვეული კონტროლის მექანიზმებიც და ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, სამეცნიერო კვლევით ცენტრი ვალდებული ვართ და გავცემთ შესაბამის რეკომენდაციას, როდესაც არის ამის აუცილებლობა საჭირო, თუმცა ზოგადად ტენდენცია არის პოზიტივისკენ, უმჯობესდება, ასე ვთქვათ, ფერმერების ცნობიერება ნიადაგის მართვასთან დაკავშირებით, ამაში გარკვეული წვლილი როგორც სამინისტროს, ისე იმის საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრებს, რომელიც მუნიციპალიტეტებში მუდმივად საქმიანობენ, ასევე ჩვენი სამეცნიერო კვლევით ცენტრის მიერ ჩატარებული ტრეინინგები, ჩვენ ხშირად გვაქვს გასულითი ტრეინინგები მუნიციპალიტეტებში, თითოეულ ყველა სოფელში, რა თქმა უნდა, ვერა, მაგრამ აი ძალიან ბევრ სოფელში ჩვენი თანამშრომლები, მეც პირადად მიწევს ხოლმე, ჩავდივართ, ვატარებთ ტრეინინგებს, თემატურ ტრეინინგებს, რომელიც უშუალოდ მიმართულია ადგილზე არსებული პრობლემების გადაჭრისკენ. გასაგებია, თქვენ ტრენინგები ახსენეთ და საინტერესოა, ვიდრე თქვენ გაიხსნებოდით, თქვენი ლაბორატორია გაიხსნებოდა, მანამდე თუ გადამზადდნენ ის თანამშრომლები, რომლებიც ახლა არიან ლაბორატორიაში დასაქმებული, იმიტომ რომ საკმაოდ საპასუხისმგებლო საქმეს ემსახურებიან და თანაც მაღალ დონეზე და ალბათ სჭირდებოდათ მათაც გადამზადება. ჩვენ თანამშრომლები პრაქტიკულად ყოველდღიურად ჩვენს ლაბორატორიაზე თუ ვისაუბრებთ
ანუ არ არის რა ვთქვათ ახალი ამ სფეროში სხვადასხვა კვლევით სამეცნიერო კვლევით ინსტიტუტების ყოფილი თანამშრომლები არიან, რომლებიც მოღვაწეობდნენ ამა თუ იმ უნივერსიტეტში ან სამეცნიერო კვლევით დაწესებულებაში, შესაბამისად მათ ჰქონდათ საკმაოდ კარგი გამოცდილება. თუმცა ახალ ტექნოლოგიებთან მიმართებაში მაინც საჭირო იქნებოდა ალბათ. თითოეული ახალი ხელსაწყო, ახალი მეთოდი საჭიროებს გარკვეულ გადამზადებას თითოეული პერსონალისთვის და ისინი სრულად მზად იყვნენ ამისათვის. თავისთავად ის პერიოდი, რაც დაჭირდა ლაბორატორიის აწყობას, სრულად გამართვას, თავისთავად მოიაზრებდა იმ გადამზადებასაც კონკრეტულ ლაბორატორიულ ხელსაწყოსთან, იმ კომპანიის სერვის ინჟინერების მიერ, რომლებისგანაც ჩვენ შევიძინეთ აღნიშნული აპარატურა. ჩვენ მოვისმინეთ სიუჟეტში, რომ თქვათ ერთ კონკრეტულ კაბინეტში ხდებოდა მოლეკულური შესწავლა ნიადაგის. კიდევ რა, ასე ვთქვათ, ელემენტებით შეიძლება რომ შევისწავლოთ ნიადაგი, უფრო რომ გავშალოთ თემა და ვისაუბროთ კონკრეტულად რა საკეთებთ თქვენ და რა საქმიანობას ეწევით. ანუ როგორც აღვნიშნე, ჩვენ შევისწავლეთ როგორც ფიზიკურ თვისებებს, ისე ქიმიურ თვისებებს, ანუ ფიზიკური პარამეტრები, ისე როგორც ქიმიური პარამეტრები უამრავია, თუმცა არის ასე ვთქვათ ძირითადი პარამეტრები, რომლითაც განისაზღვრება ჩვეულებრივი ნიადაგის ნაყოფიერება, რაც უფრო ფართო მასებისთვის, მათ შორის ფერმერებისთვისაც საჭიროც არის და ცნობილიც არის მათთვის, როგორიცაა გრანულომეტრული შედგენილობა, ან ფიზიკური თვისებები, ან რამდენია თიხის შემცველობა, ის უფრო ცნობილია ფერმერების, უფრო მარტივ ენაზე რო ვთქვათ. რამდენად ძიმია ნიადაგი, ასე ვეძახით, თუ ან სუბუქი, თუ ნაკლებია თიხის შემცველობა. შემდეგ ძირითადად საკვები ელემენტების შემცველობა, როგორც აზოტი, ფოსფორი, კალიუმი, მცენარისათვის ხელმისაწვდომი რა რაოდენობით არის ამა თუ იმ კულტურისთვის, ასევე ორგანული ნივთიერებების შემცველობა, მჟავიტუტიანობის ბალანსი, რომელიც განსაზღვრავს პრაქტიკულად ამა თუ იმ ელემენტის ხელმისაწვდომობას მცენარისთვის კონკრეტულ ნიადაგურ პირობებში. და სხვა უამრავი პარამეტრი, რომელიც უკვე იმის დამიხედვით რა საჭიროება და რა კონკრეტული დიაგნოსტიკური მაჩვენებლები გვაქვს ჩვენ წინასწარ, შეიძლება საჭირო იყოს ამა თუ მიკროელემენტის შესწავლა, რომ ჩვენ გავსაზღვროთ პირობითად, მაგალითად ხომ არ არის თუთიის დეფიციტი, რკინის დეფიციტი ნიადაგში, ან მცენარისთვის ხომ არ არის შეზღუდული მისი შეთვისება, იმის გამო რომ თქვათ ნიადაგში გარკვეული პირობებია შექმნილი უკვე ამისათვის. ანუ თქვენ საველის სამუშაოებისას უკვე იცით რაზე ატარებთ ცდას, რაზე უნდა ჩაატაროთ, ასე ვთქვათ, დაკვირვება. დიახ, რა თქმა უნდა, პირველადი შეფასება ველზე აუცილებლად ხდება, როგორც ნიადაგის ნიმუშის აღებისას, როცა გკეთება ნიადაგის ჭრილი, ასევე თუ უკვე მცენარეული საფარი გვაქვს ან კონკრეტული კულტურაზე უკვე აისახება, თქვათ, ესა თუ ის სიმპტომი ამა თუ იმ ელემენტის ნაკლებობის, ეს უკვე სპეციალისტების მიერ, ასე ვთქვათ, პირველადი შეფასება ველზე უკვე ხდება, რომ ჩვენ გარკვეული, ასე ვთქვათ, ეჭვი გვაქვს, რა შეიძლება იყოს ამ პირობებში ამა თუ იმ, ასე ვთქვათ, პრობლემის გამოწვევი. და შემდგომ, რა თქმა უნდა, კვლევა პირველ რიგში აქცენტი კეთდება სწორედ ამ მახასიათებლებზე, რომ ნამდვილად დავადგინოთ, ეს შეიძლება იყოს თუ არა ამის მიზეზი. კარგი, ცნობილია რომ ახლად გახსნილ ლაბორატორიაში შეიძლება სტაჟირება გაიარონ, ასევე პრაქტიკულ სამუშაოებში ჩაერთონ სტუდენტები. როგორ მოხდებიან ისინი თქვენთან, მათ გამოაგზავნის თქვენთან უნივერსიტეტი, ინსტიტუტი, ნებისმიერი სასწავლებელი თუ მათ თავადაც ინდივიდუალურად შეიძლებათ რომ ჩაერთონ აი ამ საქმიანობაში? ჩვენ გვაქვს აქტიური თანამშრომლობა უმაღლეს სასწავლებლებთან, გვაქვს თანამშრომლობის მემორანდუმები გაფორმებული რამდენიმე უნივერსიტეტთან, რომ არ გამოუჩეს უბრალოდ არ ჩამოვთქვით, საკმაოდ ბევრთან გვაქვს თანამშრომლობა, ძირითადად ასე ვთქვათ, უნივერსიტეტთან, როგორც საქართველოს აგრარული უნივერსიტეტი, საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი, აღმოსავლეთ ევროპის სასწავლებელი უნივერსიტეტი, კავკასიის საერთაშორისო უნივერსიტეტი და სხვა კიდე შეიძლება სხვა თელავის უნივერსიტეტი და ასე შემდეგ. შესაბამისად ამ უნივერსიტეტებთან ჩვენ მუდმივად გვაქვს კავშირი, მათ სტუდენტებს აქვს საშუალება რომ გაიარონ ჩვენს სამეცნიერო კვლევით ბაზებზე სწავლება. რაც შეეხება კონკრეტულად ასევე გვაქვს მომართვები ცალკეული კურსდამთავრებულებისგან, მაგალითად ჩვენს ლაბორატორიაში სტაჟირებასთან დაკავშირებით და მათ შეუძლიათ გაიარონ მაგალითად სამთვიანი სტაჟირება მომართონ სოფლის სამეცნიერო კვლევით ცენტრს. ეს უფასოა? დიახ, სტაჟირება უფასოა. და ჩვენ სიამოვნებით მომსახურებით და გაუზიარებთ ჩვენს გამოცდილებას, ჩვენს ახალგაზრდა კოლეგებს. დაინტერესება რამდენად არის ახალგაზრდების მხრიდან? ანუ ამ მიმართულებით რამდენად არიან ჩართულები ახალგაზრდები, იმიტომ რომ ხშირად საუბრობენ ხოლმე, რომ ახალგაზრდა მეცნიერები თითქმის აღარ გვყავს.
მართალია გარკვეული დეფიციტი გვაქვს ამ თვალსაზრისით, მაგრამ აქაც მინდა ვთქვა, რომ გამოსწორებისკენ არის მიმართული საქმე და დღეს მაგალითად ამ წუთისთვის ორი სტაჟიორი გადის ჩვენთან სტაჟირებას და თავისთავად ეს მისასალმებელი, იმიტომ რომ თუ ავიღებთ ერთ ლაბორატორიას, ანალოგიურად სხვა ლაბორატორიები ჩვენი სოფლის მეურნეობის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის და სამსახურებიც ანალოგიურად არის დატვირთული სტაჟიორებით. თქვენი ლაბორატორია ძალიან აქტიურად თანამშრომლობს ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორიც არის FAO, NASA და ასე შემდეგ, რომ გითხრათ, რას მოიტანს ეს თანამშრომლობა სამომავლოდ? იმედია ყველაფერს კარგს ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი კვლევითი ცენტრისთვის. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს არის უდიდესი შესაძლებლობა, რომ გავიზიაროთ მათი გამოცდილება და ამასთან როგორც ტექნიკური, ისე სხვა სახის დახმარებაც მივიღოთ. კონკრეტულად FAO-სთან დაკავშირებით, როგორც ისეთ ჩვენი ორგანიზაცია და კონკრეტულად ნიადაგის ნაყოფიერების კვლევის სამსახური თავის ლაბორატორიასთან ერთად წარმოადგენს ნიადაგის ინფორმაციაზე პასუხისმგებელი ორგანიზაციას FAO-ში, ანუ საქართველოს მხრიდან ოფიციალურად. შესაბამისად, ჩვენი ლაბორატორია უკვე არის გაწევრიანებული FAO-ში არსებულ მსოფლიო ნიადაგის კვლევის ლაბორატორიათა ქსელში, რომელიც წელს ჩამოყალიბდა და ჩვენ შევუერთდით ამ ქსელს, რომელიც გულისხმობს იმას, რომ იქნება შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, როგორც ჩვენი თანამშრომლების, ისე სხვა ქვეყნის წარმომადგენლების, რომ ჩვენთან გაიარონ სტაჟირება ასეთი საჭიროების შემთხვევაში, ასევე ანუ გაცვლითი პროგრამა იქნება გაცვლა ნიმუშების, კვლევითი ნიმუშების, რაც აამაღლებს ლაბორატორიის, ასე ვთქვათ, მუშაობის ხარისხს, ცალკეული ახალი მეთოდების დანერგვასთან დაკავშირებით, რომელიც შეიძლება იყოს ISO სტანდარტი, ან შეიძლება არ იყოს ISO სტანდარტი, მაგრამ რეგიონისთვის იყოს მნიშვნელოვანი ამა თუ იმ მეთოდის გამოცდა სხვა პირობებში, რაც კიდევ უფრო აამაღლებს ჩვენ სამეცნიერო პოტენციალს და უფრო, ასე ვთქვათ, მისაღებს გახდის იმ შედეგებს, რომელსაც ჩვენ მივიღებთ, თქვა ჩვენი კვლევის პერიოდში. რაც შეეხება NASA-სთან თანამშრომლობას? რაც შეეხება NASA-სთან ჩვენ უკვე პრაქტიკულად 2 წელია რას თანამშრომლობთ. ეს ძირითადად შემოიფარგლებოდა დღემდე სხვა სამეცნიერო კონფერენციებზე მონაწილეობით და მათთან, ასე ვთქვათ, გამოცდილების გაზიარებით. წელს ჩვენ უმასპინძლეთ სოფლიო სამიტს NASA-ს GovSeaGold პროგრამის ფარგლებში, რომელიც გულისხმობს მიწის დაფარულობის და კვლევას და მის, ასე ვთქვათ, დინამიურ ცვლილებათა დროის პერიოდში. სექტემბერში უმასპინძლეთ ამ ღონისძიებას და ასევე დავაარსეთ კავკასიური ქსელი ამ პროგრამის ფარგლებში და მაქვს პატივი ვიყო ამ ქსელის კოორდინატორი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ პრაქტიკულად საქართველოს და კავკასიის რეგიონს გაეხსნა გზა, რომ ამ პროგრამის ფარგლებში ყველა ის სიკეთე, რაც იქნება როგორც სტაჟირებასთან დაკავშირებით, ისე გაცვლით პროგრამებში, საგრანტო პროგრამებში, ჩვენ შეგვეძლება აქტიურად მივიღოთ მონაწილეობა და ჩვენ როგორც ასე ვთქვათ, ღირსეული პარტნიორები ვიყოთ, თქვათ, როგორც ამერიკელ, ისე ევროპელ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. და ამის მაგალითი არის ის, რომ სწორედ 2 თვის უკან ასე ვთქვათ, გამოვლინდით, ასე ვთქვათ, გამარჯვებულად ჩვენი მონაწილეობით 2 პროექტი იყო წარდგენილი NASA-ს საგრანტო პროგრამაში და ერთ-ერთმა პროექტმა მიიღო უმაღლესი შეფასება და შესაბამისად 2018 წლიდან ჩვენ ვისკონსინის უნივერსიტეტთან ერთად განვახორციელებთ 3 წლიან პროექტს, რომელიც შეეხება მიწის დეგრადაციის კვლევას კავკასიის რეგიონში. აქ ყავს სხვა პარტნიორებიც, როგორც ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ისეთი როგორც კალიფორნიის უნივერსიტეტი, ასევე გერმანიიდან, როგორც არის ჰუმბოლდტის უნივერსიტეტი, კავკასიელი პარტნიორებიც და ჩვენც როგორც ერთ-ერთი ძირითადი პარტნიორი შევისწავლით დეგრადაციას ნიადაგების მთელი ქვეყნის მასშტაბით, რა თქმა უნდა კავკასიის რეგიონში, მაგრამ ჩვენთვის მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ტერიტორია და ჩვენი ძირითადი მოვალეობა იქნება იმ დისტანციური ზონდირების მეთოდების გამოყენებით მიღებული შედეგების ვალიდაცია რეალურ, ასე ვთქვათ, ტერიტორიებზე.
და ეს კიდევ ერთხელ მოწმობს, რომ ის ყველაფერი რაც დღემდე გაკეთდა და რაც გააკეთა სამეცნიერო-კვლევითი ცენტრმა და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ამ ლაბორატორიის შექმნით არის მნიშვნელოვანი საფუძველი და დასაყრდენი ჩვენი უცხოელი პარტნიორებისთვის, რომლებიც უკვე ჩვენ აღვიქვამენ ღირსეულ პარტნიორად და სანდო პარტნიორად, რომელსაც შეუძლია მსგავსი მაღალი დონის სამეცნიერო საგრანტო პროექტში მონაწილეობა. ეს ძალიან კარგია და მინდა გკითხოთ ასევე ჩვენ რეგიონზე ჩვენ ახლა ქვემო ქართლის ფერმერები გვიყურებენ რით შეგიძლიათ დაიმედოთ ისინი ანუ თუ ჩატარდა ჩვენთან ჩვენს რეგიონში კვლევა აი ამ კვლევის ფარგლებში რომელსაც თქვენ ახორციელებთ ქვეყნის მასშტაბით და როგორი დინამიკა შეიმჩნევა თქვათ ჩვენი ქვემო ქართლის ნიადაგში ანუ როგორია თქვათ მისი შემადგენლობა მჟავიანობა როგორია ასე შემდეგ არის თუ არა ტუტე ნიადაგები და რა ჩარევა შეიძლება მოხდეს როგორც ორგანული სასუქებით, ასევე არაორგანული სასუქებით, ზოგადად რომ ვთქვათ. ქვემო ქართლის რეგიონს საკმაოდ კარგად ვიცნობთ, თუმცა იმ პროექტების ფარგლებში, რომელიც მასშტაბური პროექტები ქონდა, ვთქვათ, ბოლო პერიოდში უშუალოდ ქვემო ქართლი ესე აქტიურად შეიძლება არ იყო ჩართული, თუმცა ჩვენ გვაქვს სადემონსტრაციო ნაკვეთები ქვემო ქართლის რეგიონში. შესაბამისად იქ აქტიურად ვართ ჩართული და თავისთავად ფლობთ ზოგად მდგომარეობას თითოეულ მუნიციპალიტეტში. ძნელია იმის თქმა, რომ ზოგადი რეკომენდაცია მივცეთ, ვინაიდან საკმაოდ დიდი სიჭრელეა ქვემო ქართლის რეგიონში ნიადაგური საფარის თვალსაზრისით. თავისთავად დაბლობ ვთქვათ რეგიონებში როგორც არ ვთქვათ გარდაბანი მარნეული განსხვავებული მდგომარეობა სხვა აბსოლუტურად სხვა სურათი გვაქვს ვთქვათ შედარებით ზემო ზონის ვთქვათ ზღვის დონიდან უფრო მაღალ ტერიტორიებზე ვთქვათ თეთრი წყაროს და ასე შემდეგ რაიონებში პირველი რაც არის და აუცილებელი ეს არის რომ ფერმერებმა აუცილებლად უნდა შეისწავლონ საკუთარი ნიადაგი და არ დაგეგმონ რაიმე ახალი კულტურის მოყვანა თუ არ ექნებათ სრულფასოვანი გამოკვლევა ჩატარებული ეს ერთის მხრივ დაიცავთ მათ ეს როგორც დაზღვევა იმუშავებს ამ ფორმით რომ არ მოხდეს რაიმე ისეთი გადაცდომა რაც თქვა ზარალის მომტანი იქნება მათთვის და ასევე მნიშვნელოვან დანაზოგს გააკეთებენ იმ სასუქებზე, რომელსაც როგორც წესი გაუაზრებლად ხმარობს ძალიან ბევრი ფერმერი და შეიძლება სულაც არ იყოს ესა თუ ის ფორმის სასუქი საჭირო და ნიადაგის ნაყოფიერება იმ მომენტისათვის ძლეოდეს იმის საშუალებას, რომ ჩვენ თუნდაც რამოდენიმე წელი მოვიყვანოთ საკმაოდ კარგი მოსავალი ამა თუ იმ ელემენტის შემცველი სასუქის გამოყენების გარეშე. შესაბამისად ეს არის პირველი, რაც აუცილებლად უნდა გააკეთონ და ეს არ არის ერთჯერადი ქმედება 4 წელიწადში ერთხელ, სასურველია 3 წელიწადში ერთხელ, მაგრამ ესმის რომ ეს ყველაფერი ფინანსებთან არის დაკავშირებული. გაიმეორონ ეს კვლევები და შესაბამისად ასახონ უკვე მათი ნიადაგის განუყიერების სისტემაში იცვლებები უკვე სპეციალისტების რეკომენდაციის შესაბამისად. კარგი, ძალიან დიდი მადლობა გიორგი, გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ არაერთხელ მიგვიწია ფერმერებისთვის ეს რჩევა, რომ ნიადაგის ანალიზი აუცილებელია, ვიდრე დაგეგმავენ თავიანთ საქმიანობას. მე წარმატებებს ვუსურვებ თქვენს სამსახურს. ძალიან კიდევ გავიმეორებ, რომ საპასუხისმგებლო საქმეს ხართ შეჭიდებული და წარმატებები თქვენ. მაყურებელს დავემშვიდობები, მომავალ 4 შაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.